სასკოლო სპორტული კვირეულის დასკვნითი ეტაპი ისევ სამ კუთხაზე შედგა. ამჯერად ღემ ხიარულ სტარტებს დაეთმო. ერთმანეს ნომერ მეორე საჯარო სკოლის მესამე კლასელები დაუპირისპირდნენ. ხიარულ აქტიობაში ჩართული იყვნენ მშობლები, რომლებმაც ღონისძიებას კიდევ მეტი აზარტი და მხიარულება შესძინეს. სასკოლო სპორტული კვირეული ვისწავლოთ გამარჯვება ხიარულ ნოტაზე და მეგობრობის გამარჯვებით დასრულდა. მეორე საჯარო სკოლის მესამე კლასის ინიციატივით და დამრიგებლის ჩართულობით და სკოლის ჩართულობით დღეს მოეწყო მხიარული სტარტები. დღეს მონაწილეობას ვიღებ როგორც მშობელი და ძალიან საინტერესოა ჩემთვის ამ ფორმატში მონაწილეობის მიღება, რადგანაც ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ექცევა ყურადღება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ფიზიკური აქტიურობაც და მე მადლობას ვუხდი მეორე საჯარო სკოლას ამ განხორციელებული აქტივობისთვის. ძალიან ემოციური დღეა ჩემთვის, როგორც მშობლის ამბულაში ძალიან გახარებული ვარ. კარგია ესეთ მსგავსი ტიპის ღონისძიებები, რომ ხშირად ტარდებოდეს. არის აქ მშობლების ჩართულობა, მასწავლებლების, ბავშვებთან ერთად და ბავშვებისთვის დიდი მოტივაცია, ასე ვფიქრობ. სასკოლო კვირეულის ფარგლები მიმდინარეობს. ჩვენ დასაწყისიდანვე ძალიან ლამაზად და შინაარსობრივად დავგეგმეთ ეს დღეები. დაიგეგმა ლაშქრობას კანის ციხეზე, შრომის საჯარო სკოლასა და მეორე საჯარო სკოლის შორის კალათბურთში შეჯიბრება, მეოთხე საჯარო სკოლასა და მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებს შორის ფეხბურთში შეჯიბრება, კლასებს შორის შეჯიბრებები. დღეს ფინალს ვაჯამებთ მესამე პირველი კლასის მოსწავლეთა და მშობელთა მონაწილეობით. ზოგადად ძალიან ხალისიანად და შინაარსიანად მიმდინარეობდა ყველა დღე. აქტიურად იყო ჩართული მთელი სკოლა. ამისათვის უდიდესი მადლობა მითხრა მე გადავუხადო ჩემს გუნდს, კონკრეტულად სპორტული აღზრდის პედაგოგებს, დიმიტრი ტუღუშ, დავით ხოფერიას, მამუკანდღულაძეს და საერთოდ ჩემი სკოლისა და რაიონის სახელით ძალიან დიდი მადლობა მიდაუთხრა დიმიტრი ტუღუშს ყველა დაგეგმილი აქტიურობის, წარმატებით ხელმძღვანელობასა და შინაარსიანად ჩატარებისათვის.